დღეს არის შაბათი 23 მაისის საეკლესიო კალენდრი დღეს არის 10 მაისი და დასასრულს უახლოვდება აღდგომის შემდეგ 40 დღე შემდეგ უჩაბათ ჩვენ ამაღლების დღესასწაულს ვიდრეასწავლებთ აღნიშნავთ შემდეგ შაბათს ამის შესახება უსაუბრებთ დღეს კი კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ აღდგომის წმინვალე დღესასწაული ქრისტე აღდგა ქრისტე აღდგა ქრისტე აღდგა ხვალ არის ბოლოკვირა, აი ამ 40 დღის აღდგომის შემდგომი, ჯერ სანამ იქნება აღდგომის დღესასწაული starts, ბოლოკვირა არის და ეს არის განსაკუთრებული კვირა, განსაკუთრებულ сахарებას ეკითხულობთ. ხვალ არის შობისგან ბრიმის შესახება საუბარი, შობისგან ბრიმის ხსენება, როგორ განკურნა იესო ქრისტემ ადამიანები, რომელთაც დაბადებიდან იყო ბრმა და ეს არის რაღაცა განსაკუთრებული ისტორია მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და გითხრათ რომ რომ ეს ერთ ერთ საუბარში აი როგორც ჩვენ ვისაუბრეთ სამარიტელი დედაქაცის შესახებ, როგორც ვისაუბრეთ ჩვენ ბითესდი საბანელთან, დღეს ილოამის საბანელზე გვექნება საუბარი. აი როგორც ვისაუბრეთ, მაგაშიც მოგახსენეთ რომ ისეთი დიდი თემაა ეს ყველაფერი და იმანც დღევანდელი უprofessorეთ ხვალინდელი დღეშიობით გამრმის შესახებ რომ შეუძლებელია ერთ საუბარში ამის ჩატევა ასერო მე კიდევ ერთხელ მინდა მოგახსენოთ რომ იმედი მაქვს რომ გაისათ ამ დროს გავაგზავნებთ ამ საუბარს დღეს მინდა დავიწყო ეს საუბარი და მოგახსენოთ მოგახსენოთ რამდენიმე სიტყვა თვის მეტყოლა მე რა თქმა უნდა შინაარს არ მოგიყვებით იმიტომ რომ ძალიან ესე იგი ხელმისაწვდომია სახარებაში მეცხრე თავე ეძვნებოთ лена тамас როგორ გააკურნა შობიძგან ბრმა და ხვალ იქნება ეს საკითხული გაეცანით წაიკითხეთ ახსნაცაა ბევრი საინტერესო ამ ის რაც ხელმისაწვდომია მე მინდა დღეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც თემის შესახებ მოგიყვეთ რას ნიშნავდა ეს ყველაფერი და რასთან არის კავშირი დღეს მინდა მოგიყვეთ თეორიოდ ისጥვით წმინდა უდიდესი წმინდანის უდიდესი წმინდანის ეს არის კირილე ალექსანდრიელი აი კირილ ალექსანდრიელი როგორ ხედავს ამ ყველაფერს და მინდა გითხრათ რომ ესე იგი რა მოხდა ფაქტიურად ძალიან მოკლედ როდესაც და რაი ყავშერ შე ნახეთ მოვლენებთან ესერგი ეს არის ამბავე ეს არის უკვე ბოლო პერიოდი ქრისტეს მოღვაწეობის და იესო არის დაძარში და ელაპარაკება ებრაელებს აブラამის შესახếp არის საუბარი და აი ჩვენ აブラამის თამომავლები ვართ აი სუ ეს თემა არის ეს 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 არის ერთ-ერთი ცენტრალური თემა საერთოდ როგور გამოირჩია ღმერთმა ებრაელები აブラამი როგور გამოირჩია მისი შტამ მომავალობა როგور გამოირჩია და როგور შეინარჩუნა კაცობრიობა შეუნარჩუნა წეშმარტი ღმერთის სახებ ამბავი რწმენა და ინფორმაცია და сво халхэмма როგორ დაკარგეს ეს წარმართებმა და બોлос ებრაელებმა როგორ დაკარგეს ეს რწმენა და წარმართები როგორ დააბრუნა ეკლესიაში რატო مخта როგორ مخта ეს ну ეს რა ვიცი ალბათ ამ თემაზე საუბარი დაუსრულებელი დაუსრულებელია ვერასოდეს ვერ დასრულდება მეტირო რაຊო פרו ბევსა upperBoundით ფორ გრამად შედიხარ და აი თვითონ ეს ეს არის ესე ეგრეთ წოდებული კასთა გამოხსის განგებულება და ებრაელებს უხსნის რომ არ არნიშნავს მარტო ის რომ აブラამის სისხლით აブラამიშთან მომლები არიან რომ ეს არ არის საკმარისი თაორია ღთის შვილები იყვნენ და როგორ უნდა გაიგო ღთის შვილია თუ არა ღთის საკ მეკითხება რომ ქვები უჭირავთ ხელში წარმოუდგენთ ნუ ჩახოლონ და ნეუნება რომ რიストვის აი რა ის თვითმესვრი დამქუებს რა რა მე კეთილის მეტი ხო არა უკეთილი საქმეების გამოარგესვით არამედ შეიძლება ღთის შვილად აცხადებს შენ თავსო მე აブラამომდე ვიყავდი როგორ 50 წილსაც არ ახარო და აブラამი ნახეო შენო და ნუ მოკლეთ და გავე ესო გამოვილის და განეშორება એમ სიბილცს აი ნახეთ ახარ ერთი ძალიან შთამბეჭდავი მომენტი გამოდის და შემთხვევით გზად აი ეს guia, აიカーც ესე ზამშონი რომ სპეციალურად კერ მოვიდა ამ შობიძგან ბრმაში, აი გამოვიდა ებრაელებს განეშორა და გზად შეხვდა ადამიანის შობიძგან ბრმა. და აი კიდე ਨਹੀਂ წખება, ეს შობიძგან ბრმა сахарებაში არის სიმბოლო, აი სწორედ წარმართების რომელთაც ახლა უნდა აეხილოთ, რომლებიც ვერ ხედავენ. როგორც მოგახსენეთ, წარმართები სხვადასხვა ენებზე, ესე იგი ჩვენ ამ სიტყვა წარმართს ვამბობთ და ქართულად ესეა და სხვადასხვა ენებზე ეს ძირითადად ენა არის, ენა. რა ენაზეც ლაპარაკობს ადამიანი, ანუ ეროვნება და язык, язычники, რუსულად კი რ слаурат და და ბევრ ენაზე არის ესე და აი შოენაზე მოলাপარაკე, ანუ შოენაზე ესე გადატანითი მშობითაც არის, რომ შენ შოენაზე, შენ არ გესმის ჩემი ენა, რად გელაპარაკებ შენ შოენაზე მოলাপარაკე, შენ შოენაზე საუბრობ, აი ხშირად გაუგებრობის ახსანიშნავია ესა და გაუგებრობა. ებრაელები ლაპარაკობენ თითქოს უнала, ილაპარაკონ ნამდვილ ენაზე, ღმერთის სახეფეს არის ენა და წარმართები კი ბრმები არიან შობიდან, ანუ ესე იგი თავიდვე განცირულები იყვნენ ამ ისის მაგრამ აი მოდის იესო და მეરે არის მოგვიანებით ამ сахарებში რომ არასადასმენილა არ არყოფილი არსმენილა ჯერ რომ შობით გამប្រმას თვალე ახელოდეს და აი მოდის აი შობით გამប្រმას და როგორც მოგახსენეთ ეს განასახერებს არმართებს და აი მე წინაზეც მოგახსენეთ რომ სანამ იესო იერ ჯორჯს გაიყრებოდა ებრაელებთან ქადაგებდა მოციქულებსაც ებრაელების კინაგდავნი და ხოლო ჯორცის შემდეგ იწખება წარმართების შემოერთებე ეკლესიაში და აი ეს არის სიმბოლო ამისი წინასწარ მომასწავებელი ამ შობიდან પરმვიストვალის ახელა. როგორც ამას ახლა რა თქმა უნდა, ესე იგი თლიანად არ მოგიყვებით, ძალიან საინტერესო საუბარი, ძალიან საინტერესო ამბავი, ძალიან ღრმაში ნარსის, მაგრამ აი ამ ორ ემაზებიდან გავახვიलो ორ საკითხზე. ყuratgiban ერთი რომ აი შობიძ გამრმის სიმბოლიკა რა არის, რომ ეს არის წარმართები და აი ამას აუხელს თვალს და წარმართების შემოყანას ნიშნავს ეს ეკლესიაში და მეორეა ძალიან საინტერესო, რომდესაც მივლენ ებრაელებს ესე იგი თავისი მოციქულები ეკითხებიან სოთაშორის იესო ქრისტეს რომ აი რატო არის ეს კაცი შობის გამარმა რატო დაიბადა საერთოდ ჩვენს ულამაზეს გოგსაoverline რომ ცოდვა ესე იგი წე რომ ეს უძლურება, ეს ბითესდი საბანას გაგახსენებთ ორი კურესცი იყო რომ ეს არიピ და პრეუნება რომ ცოდვისგან ცოდვის გამოხარ ესე შენ და აი განკურნავ წადიდან უღარცოდა ჩვენ მაშინ თქვით რომ ეს ებრაელი ერია რომელიც სოდავს და რომელიც აი დააუძლურებულია უკვე ფაქტი როაც უბსკროლის პირას არ კი არა უკვე თითქმის უბსკროლშია და მართლაც გადაეშვიებიან შემდეგ იძულ გააგრძელებენ ჯოძას და ქრისტეს ჯვარზე გააკრავენ. და აკაც ესეა ახლა ესე იგი შობიძგან ბრმა არის უთლურებაში ადამიანი და აბა თუ ეს ესეა მოციქულების მოციქულების ეს არის ეს მოციქულების შეკითხვა რომ აბა თუ ეს ესეა და თუ ჯოძის შედეგია ყველაფერი მაშინ вінсода амонсода თუ მშობლებმა ამის რომ მშობლებმა რატო არის სოდვის გამო დასჯილი აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ერთი ავლובה კი არა ეკლესიის რომ პროფესორს ავლובה კი არა იესო ქრისტეს კი არა მერტი ეს ეზეკიელის წარმოდგვ თანი არის მაგალითად ეს რომ თქვენო ებრაელებსო გაგვთო ესეთი ანდაზაო რომ ამის ნაჭამმა ყურძენმა აი ესე იგი მამის ნაჭამა, ყუყურძენმა, ყახეყურძენმა ისრინი შულსო კვილებე მოკვეთაო და ესო ღმერთიანოს ნუ გაბედავს ნუ რა وينდა ამას ნუ იტყვისო. იმიტომ რომ ებრაი ნახეთ აკრაზია ლაპარაკი ებრაელები, რას არი გონებდნენ რომ თავიანთი წოდები გაემართლებინათ და ნახეთ რას ამბობდნენ რომ მამ ჩვენ ჩვენ ვიშჯებით აი როდესაც სარჯელი მოიწეოდა და როდესაც ამ ტერ შემოესეოდა და ეხაცესე არიან რომანელების ბატონობის ხეშარი აბობრო ჩვენ არაფერს შეერავთ. ჩვენი მომების ბრალია ეს. ჩვენ მომავებ მოცოთო ჩაიდინეს და ჩვენ გუშის მერტი იმადგა. აი ეს ერთი რითიც ირიდებენ, ესე იგი ამ პასუხის გებლობას თავიდან. და მეორე კიდე ფლოცაოცარი რამ რო ესე იგი ესეთი სწავლებაათ ებრაელებს. მოიგონეს რა თქმა უნდა რომ სული სანამ დაიბადება მანამდე ცხოვრობს. და რაღაც რო განკურცელდება ადამიანში რო შეოსული. მე რიბადება როგორც პატარა ბავშვი და მე აგრძელებს ხოროს, მაგრამ მანამდე სული ცხოვრობს და იბადება და მანამდე სული სწოდავს და ამ წოდებვისთვისაც ისჯება და ამიტომ ეკითხებიანო ხო უცნაურია აი მე ხო შევמסვამ ბプロ კითხვები უნდა დავსვათ ახალებიდან არ არ გაგიჩენიათ ეს კითხვა რომ ერუგურა კითხებია ეგეთ რამეს რომ ამ ამანცოდა თუ ამის მომშობლე რადგან შوبي დამბრმა იყო თუ შوبي დამბრმა იყო ამას რა უნდა ეცოდა დაბადებამდე ხო და წინასწარ ხوار დაჯი და შემდეგ ჩადენილი цоდ რა რა იგულისხმებოდა ხო და ეს იგულისხმებოდა რომ სწავლება იყო ესეთი რომ სული სანამ დაიბადებოდა ცხოვრობდა და აი იმ ჩოდვების გამო დაისაჯა ეხლა ეს თუ მშობლების მიერ ჩადენილი цоდების ნიტორო ეს ეს არის სწორედ ის რის გამოც ებრაელები აი აი ამ აი ამ თავიანთი სწავლებით ირიდებენ პასუხისგებლობას თავიდან და აი სწორედ ამიტომ დაკარგეს ებრაელებმა რწმულობა და რა თქმა უნდა იესო უნებარო არა არც არ მშობ ამან არცო და როგორ შეძლავდა არც შობლებს არ უწოდეთ უფრო სწორედ შობლებმა სწოდეს თუ არ სწოდეს მაგაზე არ არის დამოკიდებული რომ ადამიანები ბრმაイშო ეს იმ დაიბადა ბრმა, იმიტომ რომ ღვთის დიდება გაცხადდეს და გახსოვდეთ ებრაელებო, უნებო. გახსოვდეთ, რომ აი შوبيდან ბრმა და ბრმები არიან წარმართები და იმიტომ არიან ბრმები, რომ ღვთის დიდება გაცხადდეს, რომ წარმართები დაინახავენ და თქვენ დაბრმავდებით და verticalLayout ვერაფერს ვერ დაინახავთ თქვენი ცოდვების გამო და ჩვენ გვეხება ეს. ჩვენ ჩვენც ასეთები ვართ, ესე იგი, ეხლა ცოტა იუმორისტ რაც კარგები ვართ, ქართველები ვართ. სულ ხელისგულზე საtareble. აი ეს არის ჩვენი ძილისა და ცნობერება და გამოვტყდეთ რომ ეს ასეა, ვინც ამას არ აღიარებს, ესე იგი სადღაც გული სიღრმეში ხო მაინც ფიქრობს ამას რომ მაინც რაღაცა გეშველება და არა, პირიქით, რადგან ქართველები ვართ თუ რადგან ქრისტიანები ვართ, რადგან ასე დავიბადეთ ქრისტიანულ ქვეყანაში მეტი მოგვთხოვება, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ყეთელი пасხის გებლოვა ჩვენზეა. აი ეს პასუხისგებლობა უნდა ავიღოთ აი ამის სახეvarphi არის აი ეს შოუბით კონფრის ბაკუნება და რაღაცა კიდე უნდა მოგიყვეთ ცოტა გამიგზავდა ეს საუბარი მაგრამ რაღაცა კიდე უნდა მოგიყვეთ პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ აი ეს მეアドレス მიჩვენებია ეს არის 1156 წელი ეს არის ფრესკა გასაოცარი ერთადერთი როგორც მოგახსენეთ რუსეთში არის შემურჩენელი პсковში მიროჟის მონასტერი მიროჟის მონასტერი და აი ნახეთ აი ეს არის სული ფრესკა 12 საუკუნის არჩეულებს და კიდევ გვაქვს ეს არის ათონური ხელნაწერი მეშირად გაჩვენებთ ხოლმე აი როგორ განკურნა როგორ მივიდა შობის გამბრმა და შემდეგ როგორ წავიდა სილოამის საბანში როგორ დაიბანა ეს არის მე-15 საუკუნის მიწური ივერონის მონასტრიდან შობისგან ბრმა განკურნა ეხა წერია ესეით შობის გამბრმა განკურნა და ダブルスミー და ამბები მოგიყვეთ ძალიან საინტერესო. ესე იგი, აი სილოამის აბანელი, ეს ინფორმაციულად მხოლოდ ხოქეონებით მე უფრო რომ მაგდი შეიძლება საუბარი, ეს სილოამის აბანელი, არსებობდა სამი. ესე იგი, პირველი აი თავარი საბანელი, აშენა მეფე ესეკიას დროს არის. აშენებული ეს არის 800 წელი ქრისტეს შობამდე. ეს ესეკია ელოდებოდა თავდასხმას იеруსალიმზე და საბანელი აშენა და არამარტო საბანელი, ანუ წყალი რეზერვუარი ფაქტიურად. არამედ ამ რეზერვუარიდან იერუსალიმის ქუეშ გაჭრა გვირაბი 90 კილომეტრიანი და იქიდან მერე შემოდიოდა ეს წყალი რომ ოდესას თავდასკმა ικნობოდა აი როგორ დაინახავთ არ ვიცი ეს არის გვირაბი აი ესეთია კდეში ეს აღმოაჩინეს აი არა არ არის დიდი ხანი ეს არის კდეში გაჭრილი გვირაბი აი ეს არის საბანელი სილოამის თუმცა ეს არის მესამე საბანელი ხავ მოგიყვებით რა არის ხედავთ წყალი აი გვი რობი აიქიდან აქედან არამთლათ აიქიდან ოთხhundr 200 მეტრში არის მეორე საბანელი რომელიც სადღაც 400 460 წლებში თავიდან გაკეთდა ერუსალემში ეს არის იმპერატრიცა ელდუკიას დროშაშენებული ხოლო აი პირველი საბანელი რომელიც მეფე ეზეკიამაშენა ეს ეხა დაკარგულია ეხა ამწუთას არავინ არიცის სად არის ეს აღმოაჩინეს აი რასაც ეხა უყურებთ ეს აღმოაჩინეს 2005 წელს გათხარეს აი საბანელი და და პირველი საბანელი როგორც მოგახსენეთ აშენ და ეზეკიას დროს და ნაბუკოდონოს მამდა angria ნაბუკოდონოს რო ეს არის 600 საუკუნე 600 საუკუნე ძველი თაღრიცხვის 586 წელი ქრისტეს შობამდე და მეერე მოგვიანებით ქრისტეს შობამდე ცოტახნეთ ადრე აღადგინეს ეს საბანელი, უკვე სადაც ქრისტემ გააგზავნა, იქ ქრისტეს დროს რა რაც იყო სიბოლოს საბანელი და 70 წელს ისევ დაანგრეა ტიტუსმა, როგორცაც დაანგრეა იеруსალიმი და აი ეს არის ესე იგი და ნუ დღეს აი ხო გითხართ 2005 წელს გაתხარეს და აი ეს მესამე საბანელი უკვე ევდუკეა იმპერატორის ძოსაშენებული რომელიც ნუ აი ახლოს არის ერთმანეთთან მაგრამ ნუ ესე იპოვეს და დღეს ეს მოულწვის საგანია და გადავიდეთ ახლა ჩვენ დღევანდელ წმინდანებზე დღეს არის პირველეს ყოვლისად დღეს არის ჩვენი მოციქულის ხსენება ეს არის წმინდა სვიმონ კანანელი ჩვენია ეს მოციქული იმიტომ საქართველოსი არ დასაფლავებული და აი მის შესახებ მინდა მოგახსენოთ რამდენად ეს არწმუნო და რამდენად ასეა. ნუ დაიწყოთ იქიდან რომ მე მოგიყვებით რაც არის ცნობილი, აი რაც არსებობს, თითქოს ყველაფერი წავიკითხე, მე კანანელის შესახებ, ოღონდ იმითო წავიკითხე ყველაფერი რომ არაფრით ძალიან ცოტაა. ძალიან ცოტაა, რაღაც მე 14 საუკუნის ოქროს ლეგენდა არსებობს კიდევ ესეთი ძალიან საინტერესო ზიგნარი იქაც წერია. მეურად გოზე წერია, მაგრამ, ნუ აი, ესე იგი, ესე ამბობენ სიმონ კანანელზე, რომ ეს არის ყველაზე ბუნდოვანი, ბუნდოვნებით მოცული, მოციკული კი არის ბუნდოვანი, ამბავია ბუნდოვნებით მოცული. ყველაზე ნაკლებად არის ცნობილი, უпросторет, ხო, ყველაზე ნაკლებად არის ცნობილი, მაგრამ ესე იგი, არსებობს უმამრავი ლეგენდა, უმამრავი გადმოცემა სიმონ კანანელის შესახებ, სად მოვაწეობდა. და ესეისენე არის თვითმის ერთმანეთის გამომრიცხავი და სწორედ აი ეს ამ აი ამის გამო შეიძლება ითქვას, რომ ესე იგი, ნამდვილად საქართველოს ის დაგძალული, ერატო ნახეთ აუ საუწყოთი კიდა რომ ჯერ ერთი ისიც არსებობს, რა ქვია, მუსულმანური ტრადიციას კი არსებობს სათხადაგებდას უმკანანელი, იმიტომ რომ ყურანში იესო ნახსენებია როგორც წინასარმეტყველი და მისი მოციქულების ანუ მოწაფეების სახებევრი კარგი სიტყვა არის თქვა ამი და როგორ ეხმარებოდნენ იესოს საწინასარმეტყველების ან წინასარმეტყველების გაცვლეbashi, ну, მათთვის ეს წინასარმეტყველია. უბრალოდ არა, მათ არა აქვს ამისი ახმა რაც შეიძლება ღმერთი გაცხადდეს და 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 ესე იგი მუსლიმანური ტრადიციით სიმონ კანანელი ბერბერებთან გადაგებდა წინა ზიქონდა საუბარი ნეტარი ერონი უკაცრავად ნეტარი ავგუსტინეს მისი დედის წინა კويرას იყო მისი დედის წინა მონიკას ხსენება ესე ნიყვი ბერბერები ეროვნებით ეს არ ჩtildeულეთ აფრიკა და აი აქ გადმოცემით გადაგებდა წმინდა სიმონ კანანელი ესეთი ეს მუსლიმანური ტრადიცია მაგრამ ნახეთ ესე იგი საქართველოში მისი ყოფნა а دستуровс меххта саукуნის авторы, эсари мосехоренэли, сомхиэл автория эса, мовсесхореннаци сомхуратэся и эс, исеки 410-490-ацлепши ცხოვრობდა, ну саварავდოთ, რა თქმა უნდა, და сомხეთის ისტორია აქვს, აწელი ძალიან საინტერესო ნაწარმოები. мовсесхореннаци მართმადიდებელია, იმიტომ რომ ჩვენ შორის გაყოფამ ექვსე საუკუნიდან ფაქტიურად დაინერგა და მოხთა ა მეუღედავთ იმისა რომ ქალკედონის კრემა არის თავად 451 წელი, მაინც 600 წლამდე ეს განსხოვობა არისყო დაფიქსირებული და ესე განხეთქილება ჩვენ შორის. ასე რომ მოსეს ხორენელი მოსეს მოსე ხორენელი მართმადებელი ავტორია. ну чуенებული წარმოადგენિત მართმადებელი, ანუ ეს სიტყვა გუიანდელის სიტყვაა, მაგრამ ну იმას ვამბობ, რომ ერთად ვიყავით მაშინ და და მით უმეტეს ძალიან სანდო თან ისტორიკოსია და ის ამბობს, რომ სიმონ კანანელი ივერიაში ქადაგებდა და აქ არის დაკძალული. მისი საფლავი გადმოცემით არის მე შოთა შორის მოასწარი და ნამყოფი ვარ მეფე დანიელთან ერთად, მაშინ მამა დავითი იყო, ის იყო 80-იანი წლების მიწურული, ჩვენ вимоგზაურეთ, სოხუმში вимоგზაურეთ, ახალათონში вимоგზაურეთ, აი ამ ადგილებში, ფსიცხა ესექვია, ესე იგი დინარეს, ამ დინარის აი ამ დინარის ხეუბაში არის გამოქვებული სადაც ხErrorReportა ძმინას შიმონკანანელი. მისი წამების ადგილიც არის და კიდევ არის ეს ბავენ გაჩვენებთ თან ეს იგი და კიდევ არის ახალათუნში კიდევ არის ახალათუნში ტაძარი, რომელიც გვიანარი აღшенებული, იქ იქ იყო ტაძარი უფრო გვიან და ეს არის ტაძრის შიმონკანანელის საფლავზე აი ეს არის ის ახალათონის ტაძარი აი ესეთია. აი ესე გამოიყურება. აი ახალიათონი არის ოხუნთან ახლოს და აი ხა უნდა გაჩვენოთ აი ეს ხეობა არის, ხეობაში არის აი ესეთი ასასვლელი აქვს, აი ეს არის გამოქვული. ნუ ხა ფოტოებიდან კი არაფერი კარგად გამიშდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ფირცხა, ფირცხა ესექვია, ფირცხა. აი ეს არის შესაძლელი და აი ეს არის თვითონ გამოქვული შიგნidan. აი ხა ესე გამოიყურება უბრალოდ, ეს გამოქვული. ну ეს რა თქმა უნდა ეს ხატები ეს ეს გუიანდელია ყოველფერი და ეს ნუ სანთლების კედლებზე ამაგრებდნენი კაწერიას ვიმონკანანელის შესახებარი ნუ luces და რაღაც და მაგრამ ძალიან საინტერესო ადგილია მადმოსილი ადგილია იქ ერთ ადგილზე ნაფეხურიც კი არის ვიმონკანანელის კლდეში გამაგრებული და და ეს ამების ადგილი ნუ ესე მიუტითებენ ძნელია სათქმელი, სათქმელადაც ადიყო, მაგრამ ითები კლდე არის დინარემოდის და ეს სირცხა და კლდე არის სისხლით გაწითლებული, თითქოს გაქოევული, გამოგრებული სისხლია ესა, მაგრამ აი ეს არის გადმოცემით გადმოცემით, ესე იგი, დახერხეს, ვიმონკანანელი, სვარათისტებსი გადაგებდა მაგრამ სანამ სანამ ესე იგი რაც არის ცნობილი მოგიყვებით მოკლედ რაღაცა კი ძალიან საინტერესო ამბებია მის შესახებ ცნობილი. უფროთ ხोगेვნებთ ეს არის სულ ვარაუდები. პირველი ვარაუდი ის არის რომ ვარაუדיה ეს მაგრამ აი დღეს сахарება იკითხება დაძაში სადაც არის محسنებული სიმუნ კანანელი. უფროთ როგორია ესე იგი შესაძციეს თავის სახში დაბრუნდა სა ისადანაც იყო ესე იგი იქ იქ ვერიຂადაਗਾ იმიტომ რომ ესო ის არ არისო ხუროს იმისი იოსების შვილი და მარიამის დედამისაც ხოვდა მისი ძმები არ არისო მისი ძმები არ არისო ჩამუთვლილი 4 ძმა ყავდა და 2 და იაკობი იოსია სიმონი და იუდა და კიდევ დები ხოდა განა განა ყოველს ამათ არ ვიცნობთო და ეს ჩამონათვალი რას ნიშნავს? ახარელ ლაპარაკი იოსებ დამწინდელის შვილებზე სანამ იოსებ დამწინდელი ღვთიშობელს ღვთიშობელზე დაიწინდებოდა დითხანს ისຄრივი იყო დითხანს მაგრამ მანამდე მას ყავდა ცოლი რომელსაც ყავდა სალომე და აი ამ სალომესგან ყავდა 6 შვილი, 4 ბიჭი და 2 გოგო და აი ამ ერთ-ერთი შვილი იყოს ვიმეონი კიდევ ერთი რა უნდა მოგახსენოთ ესე იგი სვიმეონს უწოდებენ ხორცელა ძმა უფლისა და ესე იგი შვილი იოსებ გამწინდელის და ერთი ესე იგი არ ვიცი სევდეანი თუ პერიქით ისტორია როდესაც არჯეროთ ესენი ძალიან მრამდენ მოწმუნეები იყვნენ ყველანი რა თქმა უნდა, ნუ ღმერთის მოწმუნეები, ჯეხო ქრისტე არ არის დაბადებული და არ შეიძლება დადოთ რომ ესე იგი ეს ეჭვე პარაბოდოთ თვითშობლისឧបწევა, შეიძლება რომ დამდოთ იწოდე როსიმეონს უკაცროდ იოსებს არშეელო შვილის გაჩენა და ნამდვილად იცოდენ და ამიტომodeskაც ეს გაჭთა ეს შვილი ესენი თ ლიდერო ეს უკანონო შვილია სანამ დაბრწუნდნენ ერთადერთი არის იაკობი რომელიც იყო იერუსალემის პირველი ეპისკოპოსი რომელმაც მიიღო დაიჯერ და რა შეასაქმნა ხეთ რომ იოსეფს უნდა რო თავისი მიკვიდრეობა შვილებს შორის გაანაწილოს და არც ერთი არაძლევს წილს მათ შორის არჩი მეონი დააძლევს ხოლოდ ძილს იაკობი რომელიც მერე ეგვიპტეში მიყובה ღვთიშობელს და იოსებ დამწინდოს და იესოს და ესე თანდათანობით შემდეგ ხდებიან ესენი მოწაფეები და ეს რივი მონკანანელი რატო არის რივი მონკანანელი რატოქია ორი მიზეზია კანანელის თვითონ კანანელი راسნიშნავს ჩვენ ქართულად ვამთ რივი მონ მოშურნე კანანელი ანუ קანადან קანა და საქენ ის არის რომ קანა ებრაულად და ზილოდ ბერძნულად, ანუ მოშურნე ქართულად არის ერთი და იგივე სიტყვა. რომ ანუ კანანელი ებრაულენაზე ნიშნავს მოშურნეს, კანანית, კანანელი. ისევე როგორც იმონ ზილოც უწოდებენ ბერძნულ სიტყვას იყენებენ და ქართულად ჩვენ ვიყენებთ ჩვენ მოშურნეს. და ეს არც ერთი სიტყვა არ ასახავს ესე იგი რას, რომ ერთი როა შემონე არისო კანდან წარმშობით. და მერე რო ესე იგი ეს არ იყო ზილოტთა პარტიის წევრი, ანუ ამ კანანიტების პარტიის წევრი, პარტია იყო თელიზ ბუშურნები განსაკუთრებულად მოღვაწეობდნენ. ეს მოღვაწე ადამიანი იყო ძალიან ბუშურნე ადამიანი იყო, მაგრამ ეს კანანელი უფრო ეწოდა, იმიტომ რომ კანაში, აი კიდევ ერთი გადმოცემა არსებობს, რომ კანას гаლილეაში, ესე იგი галилеის ქალაქ კანაში ესო მოახდინა პირველი სასtaული წყალი შეცვალა ღვინოთ და სწორედ გადმოცემით ეს იყო შიმონის ხორცელი, სიმონის თავისი ძმის ხორცელი და ძმაა უფლისა. აი ამისი ხორცელი იყო და აი აქ იყო ყოლა ძმთა თვითშობელმა რომ უთხრა რომ დაგვეხმარე, გაგვითავდა ღვინო აღარ არის და აი და მაშინ იყო ეს საუბარი თვითშობოსა და იესო ქრისტეს შორის და აი აქ მოხდა, რომ შესაძლო მართლა ძალიან დაჯერებობა იყო. ისაც თღარიბები იყვნენ ძალიან და ხა წარმოიდგინე ხორცულში რომ ღვინო გაგითავდება, სიძერა ხასიაძე ძგება და აი მაშინ მოახ்தინა ეს უდილესი სასწაული და ღვინო წყალად წყალე ღვინო ჩეცვალა იესო ქრისტე და აი აქ ბოლომდე ერთმნა შიმონმა თავისი ძმის თავისი ძროს ძმის როეს არის ნამდვილად ძნელი აიცით აი ხა შენი ძმა არის თურმე ღმერთი აი როგორ შეიძლება ადამიანის ტ윈ში ეს როგორ შეიძლება ჩაეთ იყოს შენტვალს ინდაიბადა და კიდევ რაღაც ეჭები გაქვს კიდევ მეмკვიდრეობას არ ოყוף იმიტომ რომ გაბრაზებული ხარ და უცებ აღმოჩნდა აი გაიზარდა და თურმე ეს ყოფილი აი როგორ იმსაღებია და მიიღო და როგორ მიიღო, იცით, რადგან მიიღო, ბოლონდე მიიღო დატოვა გორძელი. დატოვა ახლად მოყვანილი წოლი და გახთა ბოლონდე ქრისტეს მოწაფე და ბოლონდე თელი არსებით მიუძღונה საკუთარი ცხოვრება და გახთა 12-დან ერთ-ერთი მოციქული სვიმეონ მოშურნე. აი ხატები ნაგაჩვენოთ ქართული ხატਿਤ გვაქვს. აი ეს არის რავენა მეხუთე საუკუნე ეს არის სიმონი ეს არის ეს არის შემდეგი ლუკას მონასტრის მოზაიკა. საબરძნეთ, ეს არის მე-11 საუკუნე. აი როგორი, ნუ ზახრობიც ესეთი ικნებოდა, იმისთვის ხატებდნენ. შემდეგ გვაქვს აი ეს არის ივერონის მონასტრის მინიატურა სიმონ კანონელი კიდევ გვაქვს გერმანული მინიატურა, ანუ რო იქაც ნიუმბერგის ქრონიკები არის, ესე იგი დაიქიდან არის მინიატურა. მისი წამება და ბოლოს მინდა გაჩვენოთ გვიანდელი, უფრო ეს მე-14 საუკუნეა, დუჩო დი buonissimi buonissimeenia tuciode buoninsegnare خاطر مايستا اکس ესე იგი ცნობილი ძალიან ცნობილი ნახატი ვებერტელა ნახატია და იქ არის აი სიმონ კანანელის თერად გამოხატული და იქ ಇದೆ ძმენა ნაწილის სიმონ კანანელის ნამცეც აი აი სა ის ნამცეცი ნამცეციაცა ყვირია მაგრამ აი გავგოჩნია და ბულუს შიმონ კანანოზე არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო გამცემა რო შიმონ კანანელი 안დრეა პიროწოდებულთან ერთად ხადაგებდა და და მასთან ერთად იმგზაურა ეს მესამე მოგზაურობა რო იყო ბოლოს ჯერ იყვნენ ქალაქ ედესაში ჩავიდნენ თუნდაც ედესა საბერძნეთის ქალაქია ედესა და აი ამ საბერძნეთის ქალაქის ედესის გამო სელუკიოს ნიკატორმა სელუკიოს პირო ნიკატორმა იმპერატორმა რომელიც იყო ალექსანდრე მაკედონელთან ამაზე კონდა ადრესაობარი ალექსანდრე მაკედონელის პირადი ძოლი იყო ამას სელუკიდების დინასტიას ჯაუყარა საფუძველი და აი ამან აი ეს თურქეთში არის ახლა თურქეთის ტერიტორიაზე ეს იყო უძელესი ქალაქი ურخي ური ურخي რომელიც დაიბადა აブラმი კადმოცემით ეს იყო დესა ქალაკი სადაც ხოვრობდა მეფე ავგაროზი და რომელსაც ძალიან ცნობილი ისტორია არის ქრისტესთან მიმოწერის როდესაც მას დაავادتა კონდა კაცებით კეთრი და თხოვა ქრისტეს განკურნება და ქრისტემ თავისი え, wird gaugzano khatrebi, imtoro ve Kristever chavido da is ver chavido imtoro ot ipo da khatrebi gaugzand da e khatat da iseti sinatle gamodioda Kristes sakhi da ro ver da khates da ima najeri meindo sakheze tukhis dafa da gadavi da gamosakhuleba da gaugzavna edesashi amiti da utkhra romechems motsikols gamogikzand da martladz andria pirotsodebulis simon kananeli da matan ertat motsikuli motsikuli თადეოზი, როგორც რატო რომ დამავიწყდა, უცხო თადეოზი უფროთ რატო დამავიწყდა, იმიტომ რომ თადეოზი 12 თაგანი კი არა, თადეოზი 3 მე 30 თაგანი, აი ეს 3 მე 30 თაგანი მოთქული გამა დაუტოვეს და აი ამ თადეოზმა განკურნა კეთრისაგან. და ამის შემდეგ ტრაპიზონიდან და ტრაპიზონიდან გადმოვიდნენ შემდეგ საქართველოში და შემდეგ ჩავიდენ სოხუმში. სოხუმს ადრე სოხუმის ბევრი სახელი ჰქონდა эсე იგი თავის გზაზე ჩხუმი, સોხუმის, ჩხუმი ძველი სახლი და უფრო ადრე მას ერქვა სევასტოპოლისი, სებასტოპოლისი 75 წელს ეს ანდრიას და იმის მერე, უფრო სებასტოპოლისი უფრო ადრე დიოსკური ერქვა და კიდევ ადრე ქვისხანაში იყო ნარი ნამუსახლარი, აჰ ვიუკი, აჰ ვიუკი და გუად იხუ და შევი აღсети სახელები ochonda ჩვენს ოხუმს სადაც დარჩა შემუნ კანანელი იアンドრეა პიროლწოდებული მო გააგზლა მოგზაურობა აქედაກი ხადაგა სვანეთისტებსში და წარმარტი მეფე იყო ქართლი მაშინ ადერკი ანუ არკადი ბერძნული სახელი არკადი ადერკი წარმარტი და ამ ადერკის დროს 55 წელს აღესრულა შემუნ კანანელი აქ და დაკვალული არის როგორც მოგახსენეთ ახალ ათონში. ახლა გავაგრძელოთ ჩვენ კიდევ დღევანდელი წმინდანების შესახებმინდა მოგიყვეთ, იმიტომ რომ კიდევ ბევრი გვაქვს მოსაყოლის ძალიან საინტერესო, ძალიან ბევრი წმინდანი გვაქვს ახლა ეს დღეები დღეს და ხვალ განდელი წმინდანების შესახებაც ესაც მინდა ორი სიტყვით გითხრათ წელს, ესე იგი წელსით მე უნდა ყოველ ყოველ წელს მოგიყვეთ შაბათისმინანების შესახებ და 7 წლის შემდეგ ესე იგი ამოიწურება მთელი კალენდარი, მაგრამ წელს რადგან ნაკეანი წელი იყო, ხტომა გვაქვს და ძალიან შორს კიდე 7 წლით რო არ გადაიწროს, 아무তো კვირისმინანებსაც გიყვებით და 아무তো გამოდის ამდენი ეს ჩვენი საუბარი. ესე იგი მოწამე კალეპოდიუსი, გვდელი, პალმანტიუსი, პალმატიუსი, სიპლიციუსი, ფელიქსი და ბლანდა. რელიქტობლანდას, ოქმარი გამოგიყვებით ვინარიან ესენი. ესანის 232 წელი, რომაელი წმინდანები არიან, რომში, რომში, ესე იგი ეწამნენ და ეს იმპერატორები, მოკლედ რომის იმპერატორები ამათ მოწამეების გამო შემოર્ჩენ ისტორიას. თუმცა, რა თქმა უნდა, მატიბიუსები კეთდებოდა, ეს ბიუსტები იმის გამო შემოર્ჩა, რომ ხელოვნების ნიმუშები არachronolevri და სახელები ამ იმპერატორების ამათთან დაკავშირებით ეს არის მარკუს აвреლიუს სევერიუს ალექსანდრუსი 222235 წლები და იმის ახელთან არის დაკავშირებული სწორედ ამათი ამწმინდანები და ასევე ასევე რომის პაპი კალისტოს პირველი იმპერიოტის დაასეთნაერად ჩემობჭა ისტორიას არგეს აი ეს რომის პაპი კალისტოსის იმასაც გაჩვენებთ გამოსახულებას ეს გვენდელი გამოსახულებაა მაგრამ კალისტოს პირველთან ის სახელთან არის დაკავშირებული და მის ხსენება სხვა დღეს არის, მაგრამ კალისტოს პირველის ცხოვრება არის აღწერილი და იქ არის იქიდან ვიცით დაწwritლებਿਤ უფრო ამ მოწამეების შესახებ. ეს არის როგორც მოგახსენეთ ამ იმპერატორის ალექსანდრეს სევერუსის დროს მოხდა და ეხლა რა ხდება? რომში ესე იგი დროდადრო ეს ხანძრები რაღაც ეს პერიოდია რომ მიეწყოს ხანძრები ამ ხანძრებს ჩვენ კიდე გვექნება სხვა წმინდანის ცხოვრებაშიც არის ესა მოკლედ ხანძრებია და აღარიციან რaknan და ბოლოს ესე იგი ესეთი რამე ნუ დააც ესა ალექსანდრე იმპერატორმა რო მოკლედ საერთო საყолთაო უნდა მოეწყოს ესე იგი კაპიტალიუმი განადგურდა მოკლედ რომი და ფხერფ შეწირვა უნდა მოეწყოს იუピტერის აზართან და კიდევ ესე იგი ამ ამ დროს მოხდა კიდე ჩამოინგრა რაღაცა და და მოკლედ ეს ისენი მოგვევი ეს ქુરუმებით დაიგუპენ, ეს წარმართი ქુરუმებით და პანიკა რაღაცა ჩამოწვა, ესე იგი, დააბნელდა და ნუ მოკლედ ბურუსია და მოკლედ პანიკა არის ატეხილი რომში და გარბიან ესე იგი, ესენი თერომიდან გარბის ხალხი შეშინებული. და აქ ესე იგი, პალმაციუსი იყო ესეთი კონსული და ესეც გარბის ამ სხვა ხალხთან ერთად და რაღაც ადგილას იქ რამენელების ტაძარია რომში და იმ ადგილას რომ გარბის რაღაცა გალობის ხმა შემოესმა და გაუგერდა ეხა ყველა გარბის ყველა შე პანიკაში იქ რაღაცა ძღნარად ვიღაცები გალობენ და მივიდა და ნახარა ასხედავს კალისტოსი რომის papy რომის papები გვენდაერქოთ ეპისკოპოსი რომის ეპისკოპოსი ეს ერქოთ მაშინ იმ დროს და რომის ეპისკოპოსია, ქრისტიან ეპისკოპოსი კალისტოს პირველი, დგას და სხვა ქრისტიანებთან ერთად რაღაც გალობენ, წახურებას აღასრულებენ და გაგიждდა ეს. ამათი ბრალი ყოფილა ყოველფერი, გავარდა, გაიქცა უკან ეს გამპერატორთან და აღმოვაჩინე მიზეზი რატო ხდებოდა ეს მაერაတော့ ხდება ეს უბედურებები რომ აი ესენი არიან ჩვენთან, ესე იგი ესენი ბილწავენ მოკლედ რომს, ეს ქრისტიანები და ამათი ბრალია და მოკლედ რაღაცა უნდა ვიგო და სასტრაფოდ გააყოლა სერვიუსმა 10 ჯარისკაცი, რომ შეიფყარი სულ ყოლა და მომიყანეო და იქ არის აი სწორედ ეს კალეპოდიუსი, კალეპოდიუსის გაჩვენებთ ესე იგი წმინდა ნაწილიებს 80-ს აი ეს არის კალეპოდიუსი онндоილოთესარია. კალეპოდიუსი. ნუ, ეხა ეს საჩვენებლად კი დიდეთ. პატარა ნატეხებია და. ეს არის კალეპოდიუსი და მე თანამემამთანობითავწინანოს დაგისახელეთ, მე ამოთებს გაჩვენეთ. კალეპოდიუსი არის ასაკოვანი მოძვარი ამდელი და მოკლედ კალეპოდიუს დაესცिए, იმიტომ რომ ის უფრო თვალში საცემი იყო და და ეს ათივე მეომარი დაბრმავდა და ამას ძალიან შეეშინდა. ან როგურჩანს ეს პალმაციუსი რაღაც ისეთი სულიერი კაცი იყო, იმიტომ რომ ჯერ ამ მიზეზებს ეძებდა მოკლედ და ჯერ ამ დააბრალა კრისტიანეს რაღაცა და ეხა ის და მივიდამ სერვერთან და უთხრა რომ გკოცო რაღაცა შეხარვა შევთო ჩვენ ამ კრისტიანეს დევნით აი ეს რაღაცა მოხდა ესა ჯარს კაცები დავბრუნდნენ და უი ეგენიო შავ მაგიას მემართავენ და მაგებრალეო და შეიფყარიც უყолაოდა ესე იგი ყველანი თელი რომი მოიყვანეთო რომ ხშვ შეწირო უნდა მოაწყოთ და იულიანა იყო ვიღაც ქალწული რომელშიც ა ეს რაღაცა ის დაემართა ესე იგი აა გარდაсахვა უცებს ხვა ხმაზე დაიწყო ლაპარაკი და თქვა რომ ქრისტიანებმა უნდა გადაარჩინონ რომეო და რომ ესე იგი ეს ქრისტიანებზე ქრისტიანების ეს არის რა თქო ქრისტიანების იმედიღა არისო ერთადერთი რომის გადარჩენილო და ну ამ პალმოციუს ესე იგი ეს მეტი უკვე ნამდვილად ესე იგი აბსოლუტურად დარწმუნდა მართლაც როა ქრისტიანები და წავიდა კალისტოსთან papa კალისტოს تخoa რო ესე იგი მომნათლებო და კალისტოს მოუთხრა რო შენო ეხა რაღაცა სიტყვებიო კიდე რაღაცა ჩვენი დახოცვა გინდაო და არ მოგნათლებო უთხრა და აი სწორედ ეს კალეპოდიუსი დაუდგა თავ debat პალმოციუსს და ერთ დღე ამარხულეს კატეხიზაცია ჩაუტარეს თელოდღე ასავლიდენ ნუე, ამიტომო კატეხიზაცია ნიშნავს ზი პირატ განდობას, აი ეს სიტყვა ამას ნიშნავს, ბერძნული სიტყვაა და ზი პირატ მოთხრობას და ქრისტიანობის შესახებუთრლეს და მოკლედ ესე იგი პალმაციუსი მოინახლა. ეს გაიგონ და მოინახლა პალმაციუსი და კიდევ ესე იგი მეუღლესთან ერთად და 42 თავისი ოჯახის წევრები და სახლეულობა მოკლედ ესე ქვია ვინ ცხოვრობდა ამ სახლში თავი სახურებენ ყოველდღე ყველანი მოინათ. მოკლედ ეს რო გაიგო ეს როგორი იყო સેვერიუსმა ალექსანდრემ ნუ ძალიან ინერვიულა იმიტომ რომ იმიტომ რომ ნუ მაგისე დასაღრდენ იყო კონსული იყო ფაქტورا ძალიან და ნუ თავიდან ესე იგი კაცრათაც ვერ მოიქცა ე ლაპარაკად ხოა ოხსნანუ რა ჭიც და არა იმან თქვა ეს ესე არისო და მოკლედ ეს gaušua პალმაციუსი gaušua ეხა სიმპლიციუსთან ეს არის სენატორი და უთხრა ამ სიმპლიციუსს, იქნებ შენ მაინც მიშველოო და ამ სიმპლიციუსთან სახლში, მოკლედ დიდი პატევით მიიყო, იმトロ ხა ეს წარმოიდგინეთ, ქრისტიანი გახდა, მაგრამ კონსულია და მოკლედ დიდი პატევით მიიყო სახლში და რაღაც ისაუბრეს და ამ დროს ისე იგი მოდის ამ სიმპლიციუსთან ფელიქსი ვინმე რაღაცა კაცი და მიდის პირდაპირ ამ პალმაციუსსთან და ეუბნება რომ მე გავიგე რო შენ ეს ამ თოლცი ხდებოდა გავიგე რო ესე ისაო და უნდა დამეხმარო ესენი გაკუროებლები უყურებენ ეს სიმპლიციუსი და ეს სამ ფელიქს რა იყო მე მითხრა ცოლი ყავს ძალიან თქვა და ძალიან მიყორსა ჩემი ცოლი ბლანდა ბლანდა და ესე იგი ძალიან დაუძლებულია ვერთი ბოლოგინიდან და იქნებ იქნებ თქვენი ლოცვითო ქრისტიანების ლოცვითო გამოჯამთელდესო და ეს პალმოციუსი ადგა და იატაკზე დაწვა და დაიწყო ესე დაწოლილმო დაواردა პირქვე და დაიწყო ლოცვა და ეს ქალი განეკორნა და ამიშემდეგ ესუბანი კურნა ფელიქსიც ნუ ძალიან იმოქმედა და მოკლედ მონოლოგი უნდაო და ამონ გაუშვა რა თქმა უნდა კალისტოსთან რომის პაპთან და მოკლედ ეს სიმპლიციუსიც ამის შემხედვარე მოკლედ სიმპლიციუსის ძელი ოჯახიც მოინათლა და ეს სულ გადაირია ეს ალექსანდრე მოკლედ ახლა ცოტა შევამოკლებ თანტორი კიდე ბევრი გვაქვს მოსაყოლე დიდი ამბავი გვაქვს წინ და მოკლედ ესენი ხო დახოცეს ეს კალეპოდიუსი ჯერ პირველ რიგში ეს ვურდელი და ნუ დინარებში ჩააგდეს მისი შეეული, მაგრამ იპოვეს ნაგავი რა რაღაც და მოკლე დაასაფლავეს და აიმა სააფლავოს და შესაძდასო კალეპოდიუსის სააფლავეთო და მოგვეანებეთ მისი სახელ ეწოდა ერთად კატაკომბას რომში კალეპოდიუსის კალისტოსთან გააგზავნა შემდეგ ალექსანდრე სევერიუსმა კალისტოსთან გააგზავნა კალისტოსის დასაშველად ისის დასაშესთან დიდხანს აწამეს ეს რომის პაპი ესაც ასაკოვანი და კალეპოდიუსი გამოიცხადა და უთხრან უგიშინიაო ყველაფერი ღმერთი დაგეხმარებო და მართლაც აღესრულა და შემდეგ ეს კალეპოდიუსის სასაფლაოზე და ასაფლაოზე ეს კალისტოსი შეიძლება צא სამინდანად. კიდევ ესეი რა ხალხა გოქის მინანათილები ეს არის პალმოციუსის აი ეს პალმოციუსის ნაწილები გვაქვს, რომელმაც ესეთი როლი შეასრულა. ეს არის სიმპლიციუსის სახეც იყო შემდეგ კალეპოდიუსი, ეუღაცრა პალმოციუსი და კიდევ გვაქვს ჩვენ ძმენ დანაწილები ბლანდასი. აი ეს არის. იმ კალბატონის, რომელიც განკურნა ამ პალმოციუსმა. და როგორც გაჩვენეთ, ეს კალეპოდიუსი პირველი ნიშანი ძმენ დანაწილები შემდეგი გვაქვს კვანტი, кварტი და კვინტი. ესენი არიან ძმები, მოძამეები, თუმცა არაფერია თითქმის ის ნაწელი გვაქვს მარტო და არავითარ გამოსახულებად თითქმის არ არის არაფერი წნობილი მის შესახებ. და აა ეს ერთადერთი რაც წერია რომ ეს კვარტა და კვარტა და კვინტი ეს იგი კვანტი და ეს იგი ესენი იერონიმე ნეტარიერონიმეს აქვს ამ თშესაღებს ძალიან მოკლე ცნობა და ერთერთი რაც არის მითქובה რომ არა ესენი არიან აა როგორც ჩანს, კაპუელები იყვნენ, რომლებიც რომში ეწამნენ და შემდეგ ისევ კაპოაში გადმოასვენეს მისის მინასხევლები და კაპოაში კიდევ მეორე ასეთი წმინდანები არიან ეპისკოპოსები და იმათში ნუაურეთ ამ მოწამე როცა არ ვიცით ესე იგი ეს იერონიმე მეხვდესაუკუნეში აღწეს ესე იგი მანამდელი ამბებია შემდეგი მოწამეები ვისაც უნდა გასაუბრეთ ეს უკვე ხვალინდელი წმინდანები არიან ეს არის წმინდა باسიმ, ფაბიუსი, ფლორენციუსი, მაქსიმე, სისინიუსი, დიოკლეტიანე მოწამე ყოფილა ასეთი, პინიანი და ანიकिया და ეს არის ეს იგი ჩვენ გვაქვს ამ ფაბაסי, ფაბიუსის და ფლორ ბასი, ბასი კაცია, ფაბიუსის და ფლორენციუსის ამ ადგილას ჯგუფი არის მოწამეების, რომელთა სახელი დაკავშირებული არის წმინდა ანთიმ ანთიმუზი, ანთიმუზი იყო მოძღვარი და მასთან არის დაკავშირებული, ამათაც ძალიან მოკლედ მოგიყვებით, იმით რომ ხა ეხა ნახოთ, უნდა გადავიდე კიდევ, კიდევ ერთი წიგნამდე და კიდევ დღესა, ესე იგი ხვალ არის კირილეს და მეთოდეს ხსენება слаვების განმანათლებლები და იმ თშე სახელწოდებაც მინდა მოგიყვეთ, ძალიან საინტერესოა. აი ხა როგორ მოვასწრებ, თუ ეს არის. და მოკლედ იმპერატორი მაქსიმიანეს და დიოკლეტიანეს პერიოდია ესა და აკად აჰნიკია ლუკინა არის ქალი რომელსაც დიდი როლი შეასრულა ამთ მოქცემაში. მისი თხოვნით პინიანი მისი ნაწილიც არა გვაქვს, აი ჯგუფი არის მოკლედ ესენის შემდეგ ციხეში შეხვდებიან და ნოჩენ ამ მოწამეებს და რომლებიც განიკურნენ და მოკლედ ისებს ასსაულებთან არის დაკავშირებული. აა აა აგერ მოგიყვებით ხე დაჭრილებით, იმიტომ რომ მინდა რომ მოვასწრო და შემდეგ წმინდანებზე გადავიდე, მოკლედ ეს მოწამეები, შემდეგი არის კიდევ ახსარებელი და ეპისკოპოსი ვენის. ვენის, ვენის, ანუ ვენის მამერტი, რომელიც 467 წელს აღესრულა. აი მომერტის ხოვრებაში არის კიდევ ძალიან საინტერესო რამ, ესე იგი არც ამ მომერტის ხატები არ აქვს, მაგრამ აქვს ამ მომერტის აი ესენი ხალხურ ჩანცმინანატილებს, ეს არის ეს არის აი ეს არის წმინდა ბასის წმინდა ნაწილები გוכნამცეცები. შემდეგ ეს არის ეს არის სპინდა ფაბიუსი, აი ფაბიუსის შედარებით დიდი ფრაგმენტები გვაქვს, ნახეთ ორი ნატეხია. შემდეგ აი ეს არის ფლორენციუსი. ესეც დიდი ზომის შედარების ფრაგმენტები გვაქვს, ეს რაც მოგახსენეთ და ახლა ესე იგი მიყვებით აი ამ მამარტის შესახếp, ესაც აქ პატარა ნამციც გვაქვენის ეპისკოპოსი. და ახაც არის როგორც მოგახსენეთ, ეს ხანძრების თემაა და და ამითი გაхта ეს სნობილი, რომ რამდენჯერმე იყო ესეთი ხანძარი და ესეი გამან რამდენჯერმე მოახერხა და ეს ჯერ ხავი მასი ბაზარში გაშთა, ქალახში, მოკლედ რაღაც საშინელი აი რაღაც არ ვიცი, მიეწყო და მიეწყო ალკაც და რამდენჯერმე ეს იგი ღთვისწყალობა გამოაჩინა ეს მამერტმა ილუცა ჩაახlogrus ხანძარი და ამითი გახდა ძალიან შემდეგ ნუ ეს წარმრთული რაღაც ისე გაუბედურდა ეს ვენა ამ ხანძრებიდან მაშინ იმ პერიოდში რო ესეთ რამე წარია რომ ბაზარშიო ბაზარშიც კიო gareuli დაცებელი ცხოვრებით გამო დაძრწოდენო ხანდა ხანო აი იმენად გაუკაცურებული იყო ეს ყველაფერი და აი ამ დროს გადაგებდა წმინდა მამერტი და მამერწმა ეს ქალაქი გადაარჩინა და აწვას და შემდეგ დააწესა ეს მოქმედია ეს ხალხი და დააწესა სამდღიანი მარხვა ამ დღეს და შემდეგ ეს იმდენად ვისაღები და საინტერესო ყოფთა ყოველისთვის რომ გადაიგეს სხვადასხვა სხვა პარკები მათ და კიდევ ამან დააწესა სამდღიანი ლოცვა მიცვალებულისთვის გარდაცვალების შემდეგ ე psalმების კითხო ამიცოლებულისთვისაა ესეთი. პიროვნება იყო ეს მამერტი და კიდე გადმოცემით არის ცნობილი, რომ ძმა წავდა ძალიან იმ დროისათვის, ესე იგი საუკეთესო მეცნიერი იყო. იმასაც მამერტი უსიერქვა და მამეთ კლაუდიანი და ჯერისგან დაიცალა შემდეგ ეს მამერტი. მოკლედ აი ესეთი ისტორიებია და ახლა ჩქარო რუსასრულ და დავიდე ეს по сегодняшней теме, очень великая тема, это есть с минда это есть с минда кирилле да методы, а от сейчас экспертов с минда моги껏, რა თქმა უნდა ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული თემაა. ეს არის ეს არის слаубис განманათლებले, ეს არის, ეს არის მეცხرسაუკუნე და შвидний иқнен зმები, методы и по упросизма ესენი იყვნენ წარმბერძნები არიან წარმშობილთ თესალონიკიდან და შემდეგ აა ნუ აი ჩვენთვის ახლა ყველაზე საინტერესო ამ 7 ძმიდან არის სწორედ ეს მეთოდე და კონსტანტინი კონსტანტინოსაც მოგვიანებით ეწოდა კირილე და ეს კონსტანტინე იყო ძალიან ნიჭიერი, ოჯახი מחელი შეუწყო, კონსტანტინოპოლში მიიღო ბצინვალე განათლება, იმპერატორის მომავალ იმპერატორთან ერთად სწავლობდა, მცირეწლოვანი იმპერატორთან ერთად სწავლობდა, წარმოიდგინეთ. там миси масштабеле иго ert-erti vints lektsiyebs ukitkhald da iqo potiusi momovali patriarkhi konstantinepolis mashin jer kidev dtovari iqo brutalota ara, magram nu moglet dtovari iqo shemdeg imdenad grmad sheisstavla am akhalgazda konstantinem imdenad grmad sheisstavla ot ismet kveloba da filosofero filosofosiu uzodess ა კიდევ ბრძენი კონსტანტინე ესე, ოღონდ ირონიის გარეშე, მართლა ესე უწოდებდნენ და მე შემდეგ მიიღე, მიიღო ესე ხარიშხი, გახდა ჯერ კონსტანტინეზე გიწوبეთ, ამოსებაში მეთოდე მონასტერში დასახთა ოლიम्पოსთაზე, საბერძნეში და ამან ძინვალე განათლება მიიღო, გუდელი გახთა და შემდეგ დანიშნეს საპატრიარქო ბიბლიოთეკის ჩააბარეს განთვალოთ აია სოფიასთან არსებული აია სოფია თქვენიც ეს ნუ დიდესი ცენტრი იყო საგანმანათლებლო გარდა იმისა, რომ ვერტელა ტაძარი იყო და აია აია სოფიას ბიბლიოთეკა ჩააბარეს თლიანად და კიდევ კითხულობდა ლექციებს ამ სასწავლობლში და იმდენად ესე იგი გარდა იმისა, რომ განათლებული იყო და გარდა იმისა, რომ თვის მეტყველი იყო ისეთი ნიჭი გამოიჩინა ხარტიაზროვნების რომ ხშირად ეს იმპერატორიც და თვითონ ეს იგი პატრიარქი კონსტანტინეპოლის პატრიარქი აგზავნიდა ხოლმე ერეთიკოსებთან დებატებისთვის და ეს ყოველთვის გამარჯვებული გამოდიოდეთ, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად აზროვნებდა და სწრაფად სწორ პასუხებს გასცემდა ხოლმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც ანუ განათლებულიც იყო და სწრაფე აზროვნების უნარიც ჰქონდა და ბოლოს გააგზავნა ხაზარებთან. ხაზარებთან და იქაც იქაც ეს იგი გამოიჩინა, ამან გამოიჩინა სისხარტე და დაამარცხა ისინი და ბოლოს აი ისო ესე იგი ეს იყო ფაქტობრივად ეს ძინა პერიოდის მოღვაწეობა. შემდეგ რო დაბრუნდა ხაზარებიდან ეს კონსტანტინე მიანება ყოველაფერს თავი და გაიპარა მონასტერში თავის ძმასთან. ძირითადად მას თუ მონასტერში ყოფნა უნდა და მონახა იმპერატორმო დააბრუნა. კი არა მეთოდეც xymatrix მოიყვანა, მოკლედ ის თავის ძმასთან გაუწია სამსახური, დააბრუნეს და შემდეგ აა ეხლა რა მოხდა? ჩამოვიდა, ესე იგი, მორდო, ესე იგი, უკაცრავად. აა ჩამოვიდა მორავიიდან, ჩეხეთიდან, როსტისლავი იყო მორავის თავარი მაშინ და აა კონსტანტინეპოლის პატრიარქს ხოსრო, რამე გიშველეთო ამ მორავიაში, ჩეხეთია ეს. რამე გიშველეთო მთანაც დაzufარგებსაც ვაჩვენებთ ეს მორავიელებსაც ცოტა წარმოადგენა რომ შეგეკნათ აი აი ეს არის მორავიელი ახალდას და ხალე ესა მე-19 საუკუნის ფოტოა ფოტო კი არა ნუ ფოტოა ნუ შეფერადებულია შემდეგ მოგვიანებით ესეთები იყვნენ მორავიელები ქიარულები კარგი ხალხი იყო მაგრამ აი ესე ისე კი არა არაქრისტიანები იყვნენ და მოკლედ მორავიელებთან თხოვა ამ როსტიслаვმა შეხებთა რომ რაღაცა ვიღაცა გამოგვიგზავნეთო რომ მოაქციოსო და და იმპერატორმა გააგზავნა და რომის პაპ მოუკაცრავოთ კონსტანტინეპოლის პატრიარქმა გააგზავნა სწორედ კირილე და მეთოდე, თუნდაც კონსტანტინე და მეთოდე ჯერ ესე ერქვა და აი აქ მოხდა ძალიან აი რგური ისაა ხთის განგება როგორია ნახეთ ა ესენი სანამ ჩავიდოდენ მორავიაში, ჯერ მანამდე ხერსონაში გაიარეს, ხერსონაში სალტერიმი და ხერსონაში გაიარეს, იქ ცოტახარ ნე გაჩერდნენ და ეს ხერსონაში უძოლესი ბერძნული დასახლება იყო იქა. და აი ღვთისგანგება იყო ესეთი რომ მათ აღმოაჩინეს მოიპოვეს ეს ძალკე ისტორია კlemente რომის papis ისტორია, ეს ძალიან საინტერესო ამბავია და ზღვაში იყო მისიც მინა ნაწილები და ეს ყოველწასე ზღვა დაიხევდა ხოლმე უკან. და ეს გამულშتبهობდა ეს მინაナცილები, თაყვანს სცენდნენ შემდეგ ეს გوادაფარავდა და მეერე რაღაც პერიოდში დაიკარგა საერთოდ. და ამთმა მოკლედ მოიპოვეს წმინდა კლემენტი რომის papis მინაナცილები და გადააბზანეს ესთან კონდათ შემდეგ და მოკლედ ჩავიდენ მორავიაში, ამ ჩეხეთში და დაიწყეს გადაგება, ну დიდი დიდი პატებით მიიღო მთავარმა როსტისლავმა პირობები შეუკნა და фактиურად, esegi, mad daiçqis kadageba, ogon naxet akhari yerti zalebnishnaloni momentis. Sanam tsavidoden am Moraviashe. Ragatsa dromad taqves maints Konstantinepolshi, shekmnis jgupi, uh, ma ti mozapheebis sakhelbi arin Gorasti, Klimenty, Saba, Naumi da Angelari. Angelari, Angelari. Khuti mozaphe qavdat, ori titvi iqo, e shviti shvidi adameni iqo jgupi da მათ შეისწავლეს განსაკუთრებით კონსტანტინეს ხონდა ამის მიდრეკილება შეისწავლეს ძველი слаურიენა საფუძველი ესე იგი და შეისწავლეს ლაურიენა და აი ამათან არის დაკავშირებული უნდა გაჩვენოთ ესეც შექმნეს слаური ალფაბეტი слаური ალფაბეტი ეს არის გლაგოლიცა ესე იგი ეწოდებული აი ეს არის ნიმუში ნახეთ ძველესი ფილა ა ეს არის பாச்சானಿಸ್ピલાсякуя Хорவோტიაში აღმოჩენეს பாச்சானಿಸ್ピლაი ეი როგური არის ასე ხო ჩანს ეს არის კირილიცა ეს არის გლაგოლიცა აი ეს არის ის アルファбеტი რომელიც კირილენ და მეთოდენ შექმნეს பாச்சானಿಸ್ピლა ე გამსახულებებსაც გაჩვენებთ ბარემ აი ეს არის მე-14 საუკუნე წმინდა ნაომის მონასტერი მაკედონიაში ეს არის გიძლე და მეთოდე ეს არის მეცხრამე საუკუნეები ესევე ესეც იმ პერიოდის არის დაახლოებით იქ შეგთ მომი გიცხარეთ 14-19 საუკუნის მონასტერია და ეს იმ პერიოდის ფატრობა შუაში არის კირილე მეთოდე და აი მათე მოწაფეები ესეც ამწმინანაუმის მონასტერიდან არის კიდევ აი ეს არის წმინდა კირილეს, წმინა კლემენტის ბაზილიკა მეცხرسაუკუნის რომში, წმინა კლემენტი რომის papis ბაზილიკაში ბოლოს იქ დაასვენეს მისი წმინა ნაწილები და იქიდან არის ეს მეცხرسაუკუნის ფრესკა და ეს არის თესალონიკში გიანდელია, მაგრამ თესალონიკში მათი სახელობის საძარელი, მათშუბლიურ ქალაქში და კიდევ მarangkachan წმინა ნაწილებს და შემდეგ მოვიყვანეთ თუ დაწოლებით ძალიან ისუერთია თურმე, საერთოდ აი ძალიან ისუერთია კირილეს და მეთოდეს წმინა ნაწილები აი როგორე ნახეთ. ნამცეცები, ორი პატარა ნამცეცია კირილესისა და მეთოდეს. აი, კარგად მინდა რომ გამოჩდეს. აი ეს. აი რა ჩანს. აჩანს მაინც კარგად არ ჩანს, მაგრამ აი ეს. შოში წარწერა. აი ეს. და გუკლოთ სანამ წავიდოდენ ისინი სანამ წავიდოდენ მანამდე აი ეს ჯობია მანამდე შექმნეს ეს ანბანი და თარგმნეს ლაურად საფუწერელი და საფთისახურო ციგნები ბიბლია ნუ ახალი აღთქმა ჯერ ის მე რე გუანი თარგმნა ძველი აღთქმა საფუწერელი და შემდეგ ასე იგი და sagt sich auch რომ ციგნები რომ слав генაზე ჩაეტარებინათ სახურება. А яван გამოიწია ძალიან სერიოზული დაצבულობა ამ ხორვატიაში, იმიტომ რომ ეს გერმანი, გერმანიის გერმანელი, გერმანიის ეკლესია იყო იქა და გერმანელი ეპისკოპოსები, მოკლედ ამა შორის მოხდა დაპირისპირება. და გერმანელი ეპისკოპოსები რომის პაპთან უჩივლეს, მოკლედ ამათრო რააა უფლება აქ თუ მარტო ბერძნულად, ლათინურად და ბრავულად შეიძლება მსახურების ახსრულებაო. და ხა მოკლედ ძალიან მოკლედ მოგიყვები და ესენი ჩავიდენ გამოიძახა რომის პაპმა. ჩავიდენ ესენი რომში და წაბძანეს აიემ კლიმენტი რომის pap-ის წმინა ნაწილები და პრაქტიკულად ამან გადაצვიტა გადაצვიტა слаვი ხალხის ბედი ზოგადად. რომ ગઈგო რომის pap-მა რომ ეს წმინა ნაწილებს მოაბძანებენ, გამოვიდა რომის pap-ი და დახვთა ამათ. და ხალხის gahres და დიდი პატებით მიიღო და რომში └└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└└ <Bündable> <menun Aristotle> რომის წაწრფში წIROა იმის დადასტურებლად, რომ ლაურენაზი შეიძლება წირვის ჩატარება და ამავდროულად კიდევ ხო ამავდროულად კირილე იგრძნო სიფტლის მოახლოება კონსტანტინემ და აგიკვეცა დიცხემაში და კირილე წოდდა და რომში გარდაიცვალა მეთოდე შემდეგ ეპისკოპოსად აკურთხა რომის პაპან და ისევ გააუშვა გააუშვა ისევ საქადაგებლად თუნთე ასე იგი არაფრით არ გაატანა კირილეს შეეული და ატოებინა რომში დააბზანეს მინა კლემენტეს თავში და დაიწყო მან შინვე დიდი სასწავლების მოხდენა მის ხელფთან და აკუედარჩა და შემდეგ მეთოდე წავიდა და კიდევ ochonda ესე იგი ამ გერმან მიუხვდათ ყველაფერსა გერმანელ ეპისკოპოსებთან ochonda ძალიან სერიოზული დაუპირისპირდნენ კიდევ ერთხელ შემდეგ უკვე სხვა რაღაცები დააბრალეს ორ წელიწად ნახევარი უკვე ასახში იყო ციხეში ის და მეორე ის ახალმა რომის პაპმა გაათავისუფლა და მოკლედ ხედა ძალიან მოკლედ გიყვებით სასწაულები მანაც ბევრი სასწაული მოახდინა და ус datoa tavis erteti mozaphe am skorazdi tavis adgilas da veligradi kuia moravi deta khalak's a im veligradshi tazarshi igo rassoplovabuli me k'ami daumtavreb poveli საუბარი მეტი და მეტი გამომდის ძალიან წუხوار ესე იგი რომ ესე ვერვეტავ მოდი რა იმ ხელა მასალაი ყო ალბათ შეიძლება უფრო მოკლედაც რომ მოგიყვე თხოლმე ესე იგი ჩვენ დღეს ვისაუბრეთ პირველ რიგში შობითგან ბრმისგან corners-ზე ხალარის მისი сахарებია ეკითხება და მისი ხსენება და მისი ლომის საბანელზე ვისაუბრეთ ოღონდ ძალიან მოკლედ შემდეგ ჩვენ კონდა საუბარი წმინდა სვიმუნ კანანელზე რომელიც არის მოციქული რომელიც არის საქართველოს ის დაფლავებული და შემდეგ ჩვენ ვისაუბრეთ წმინდა მოწამეებზე, კალეპოდიუსი, პალმაციუსი, სიმპლიციუსი, ფელიქსი და მისი მეუღლე ბლანდა, რომელიც რომის papis კალისტოსის დროს და იმპერატორ ალექსანდრე სევერიუსის დროს აი ესულა შემდეგ მე მოგახსენეთ კვარტი და კვინტისწმინანილები გვაქვს მათ შე საკუთრ ისნააფერი ვიცით და ਵegar მოგიყევით მე რა კარგად მოწამეები ბასი, ფაბიუსი, ფლორენციუსი ამათი წმინანები გვაქვს და კიდევ სხვაები და ბოლოს გესაუბრეთ მამერტ ვენის ეპისკოპოსის და ბოლოს კი ვისაუბრეთ ჩვენ წმინდა კირილეს და მეტოდეს შესახებ ღმერთს ვადაგლოცოთ და წელს უკვე ბოლოჯერ გასამბებით კიდევ სააღდგომო მისალმებით ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. მრთവം მრავალ ბედნიერ აღდგომას დაგასწოროთ. და